მაგრამ დივანი რატომღაც დამხვდა რუსის გოგო. შესანიშნავი კაი გოგო იყო. დავაჭირე ეს ზარს ხელი. ხო, შემოვიდა ეს გოგო, ნახევრად შემოვიდა რა კარებში. და მე ახლა სულ დირექტორის მაგიდაზე ვიჯექი და არ მიყვარდა ხოლმე ეს ღია კარებში საუბარი. შემოდი შეშობეძაღლ მიხურე ეს კარები. მოდი უფროსთან, ნელა გელაპარაკო, რა მინდა, იქნებ არ მინდა ყვინი. ხავ გაიგოს. ხო. ედგა უხადია ცუდა მეთქი. უხადიო და გაიხურა უცბად კარი. დავაჭირე კიდევ ეს ზარი. შემოვიდა, მაგრამ ეხლა იმ ხელაზეც არ გააღო კარი. მარტო ასე შემოვიდა. ეხლა მე უფრო ხმამაღლა დავუყვირე. უხადია კაცი. აი ნახე როგორი მართალია მეთქი შევარდნაძე. აქ მართლა დისციპლინა საჭიროა. ადარეული ვარ. რა ვქნა არ შემოდის ეს მდივანი. ავდექი გავედი. გამოაღე კარები და მოდი მეთქი აქ რაღაც შემოვიდა. შემოვიყვანი ოთახში. ხო და ვეჩხუბები რაღაცას მე თვითონ არ ვიცი ახლა ამ რუსულზე რას ვეჩხუბები. ის მიხვდა რომ მე რუსული არ ვიცი. და მითხრა რომ ты, наверное, хорошо не владеешь русскому языку. და მითხრა რომ როცა შენ გინდა დამიძახო, უნდა მითხრა ზახადი. ჩემი ყოფნა როცა აქ არ გინდა, უნდა მითხრა უხადი. და ძალიან მეუხერხულა ეს წირპლიანი როგორ მასწავლის მე კაცო ცხოვრების წესს, ვის როდის კაკ მეთქი აღა გრუბად უთხარი. ანუ მითხრა უხადი ზახადი. ამას დამახსოვრება არ უნდა მაგ. ავიქეცი სადაც ზარი მედგა, იქ უცბად ისარი გავაკეთე, ერთი კარებისაკენ, ერთი მოსასვენებელი ოთახისაკენ. ხო და ვაჭერ ამ ზარს უხადი ზახადი. ეწყო საქმე. მოკლედ ამ ჩემსა და მდივანს შორის დამამყარე სახელმწიფო დისციპლინა. ესე ახლა მცირედან დავიწყებ. აბა როგორ აქ ეს არის პირველი ნიშანი.